საღამომშვიდობის. პირდაპირ ეთერშია მარნეული ტივის საინფორმაციო გამოშვება. დღის განმავლობაში განვითარებულ მოვლენებს მარნეული ტივის საინფორმაციო სამსახურთან ერთად მე ეკაერაძე და სალო სალახლი წარმოგიდგენთ. Selam Layram her birinizi. Manevi Televizyası'nın komandasıyla birlikte ben Salo Salahlı ve Eka İradzi'nin təqdim edeceği haber bırakılışı efirdedir. Biz Marneuşi, Profesiyuli Koleji, Modusi Gayıxsına. Modusiz Gayıxsına, Centraluri da adgilobrivi xeli suplebi carunmat genelebi esrebodnen. Çoğani siyujet idan şehit qopt, randeni studentis alubs axlat Gayıxsins Koleji. Marneuşi, Evropuli standartı biz şesabamizi, Axali Koleji, Modusi Gayıxsına. Profesyonel dersese bule başı sas olup prosesi dersqeba. Sakartvelos განათლებისა და მეცნიერების ministris muadgile Tamar Kitiyashvilma. Sakartvelos parlamentis წევრმა მარნეულისა და გარდაბნის მაჟორიტარმა დეპუტატმა Zaur Darkalma. Ქვემო ქართლში სახელმწიფო წმუნებულმა შოთა რეხვიაშვილმა. მარნეულის მუნიციპალიტეტის მერმა Kenan Omarovma და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებმა მიულოცეს. Sastalo procesi daitsqo Sakartvelos mashtabit qvela profesiul saganmanetlebol datsesebulebashi dges Marneulshi pirvelad dairega zari studentebistvis Marneulis kollejma miigo studentebi svadesva programebze vagrdzelebt programebis raodenobisa da mravalferovnebis gamdidrebas Marneulis mosakhleobistvis rogorts akhalgazrdebistvis aseve zrdasrulebistvis ikneba shetavazebuli mravalferovani programebi rogorts informatsiuli teknologiebis aseve soplis meurneobis sakhe ლობო და სხვა მიმართულებებით განსაკუთრებული აქცენტი გაკეთდება ასევე რეგიონული ტურისტული პოტენციალის ასე ვთქვათ გააქტიურებისა და გამოყენებისთვის და ვფიქრობ რომ მარნეულის სასწავლებელი მოდუსი კოლეჯი მოდუსი გადაიქცევა რეგიონის ასე ვთქვათ განათლების ჰაბად სადაც ყველა ასაკის მოქალაქეს შეიძლება მიეცემა შესაძლებლობა რომ განვითარდეს და გახდეს ეკონომიკურად აქტიური მოქალაქე. ძალიან მოხარული ვარ რომ ცენტრალური მთავრობის მხრიდან მარნეულში განათლების მიმართულებით უპრეცედენტო ინვესტიციები არის ჩადებული ამ ბოლო წლებში. Ერთ-ერთი არის კოლეჯი მოდუსი, პროფესიული განათლების კოლეჯი, რომელიც არის საკმაოდ დიდი საჩუქარი მარნეულელებისთვის და არა მარტო მარნეულელებისთვის, მთელი რეგიონისთვის და მე დარწმუნებული ვარ, რომ კოლეჯი თავისი შინაარსით იქნება სერიოზული ბაზა იმისათვის, რომ ბეურმა ადამიანმა მოახდინოს თვით რეალიზაცია, მიიღოს შესაბამისი განათლება და შემდეგ დასაქმდეს სხვადასხვა სფეროში, შექმნას თავისი ბიზნესი. სტუმრები ახლად აშენებულ კოლეჯ მოდულში სასწავლო პროცესის მიმდინარეობას ადგილზე გაეცნენ. Მათ სტუდენტებთან ერთად კოლეჯის თეორიული და პრაქტიკული სასწავლო გარემო, ასევე კოლეჯის ეზოში აშენებული ახალი სათბური დაათვალიერეს, რომელიც მებოსტნეობის პროფესიული პროგრამისთვისაა განკუთვნილი. გაიხსნა მარნეულის კოლეჯ მოდუსში ახალი სასწავლო წელი, დაიწყო იმ პროფესიების სწავლება, რაც შრომის ბაზარზე მოთხოვნადია და ჩვენ გვაქვს ესეთი პირობა, რომ აბსოლუტურად ყველა გამოწვევას უპასუხებს კოლეჯი რუსთავის მოდუსთან ერთად და ეს იქნება დიდი შესაძლებლობა ყველა თაობის ადამიანებისათვის პროფესიული მომზადება გადამზადებისათვის. მნიშვნელოვანია, რომ აქ იქნება როგორც თეორიული, ასევე პრაქტიკული შესაძლებლობები, ხელმისაწვდომობა ყველა დაინტერესებული მიმართულებით ფუნდამენტური ხარისხიანი პროფესიული განათლების მიღების. დიდი მადლობა მინდა განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს გადაუხადო აი ამ ფანტასტიკური ძალიან მაღალი დონის კომპლექსის მშენებლობისთვის. მოხარული ვარ, რომ დღეს მარნეულში გაიხსნა ახალი ევრო სტანდარტული კოლეჯი, რომელიც ჰქვია მოდუსი. მე დარწმუნებული ვარ, რომ კოლეჯი მისცემს ჩვენი მარნეული ახალგაზრდებს საშუალებას მიიღონ შესაბამისი განათლებას და აღნიშნული განათლებით ემსახურონ ჩვენი სახელმწიფოს და ჩვენი მოსახლეობას. წარმატებებს ვუსურვებ თითოეულ სტუდენტს. ევროპული სტანდარტების შესაბამისმა ახალმა კოლეჯმა ქალაქ მარნეულში წელს პირველი სტუდენტები მიიღო. მოხარირული ვარ, რომ დღეს გაიხსნა კოლეჯი მოდუსი. მიხარია, რომ
კიდევ აქ სწავლობს სხვადასხვა ეროვნების ადამიანები, უსურვებ მათ წარმატებას. აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან მიწევს ადგილზე სწავლა, აღარ მომიწევს მაგალითად თბილისში წასვლა და იქ ჩაბარება და ვისწავლო. და ასევე მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო მაძლევს საშუალებას დამიფინანსოს სწავლა. წელს პირველად კოლეჯმა მოდუსმა მარნეულის სასწავლო ბაზაზე პირველი პროფესიული სტუდენტები მიიღო 4 საგანმანათლებლო პროფესიულ პროგრამაზე. ეს პროგრამები გახლავთ: მებოსტნეობა, ელექტროობა, საინფორმაციო ტექნოლოგიების მხარდაჭერა და ბუღალტრული აღრიცხვა. დღევანდელი მონაცემებით კოლეჯში ჩარიცხულია 68 პროფესიული სტუდენტი სხვადასხვა, ანუ როგორც საშუალო, ასევე უმაღლეს პროფესიულ სადიპლომო პროგრამაზე. მინდა მივულოცო მათ სწავლის დაწყება. კოლეჯი მოდულში წელს 4 პროფესიულ პროგრამაზე განხორციელდა მიღება. Bugün Marnevul'da Modus Kolej açıldı. Neçə tələbənin təhsil aldığını isə hazırladığımız süjeti izləyə bilərsiniz. Marnevul'da Avropa standartlarına uyğun yeni kolej Modus'un açılışı baş tutdu. Gürcistan'ın Təhsil ve Elm Nazirinin Muavini Tamar Kitiyaşvili, Gürcistan Parlamentinin üzvü Marnevul ve Qardabanın Majoritar Deputatı Zardar Hallı, BM Kartili Gubernatoru Şotar Yaxviyaşvili ve Marnevul Belediyesinin Meri Kenan Ömerov peşə müəssisəsində təhsil prosesinə başlayan tələbələri təbrik etdilər. Gürcistan miqyasında bütün peşə müəssisəsində təhsil prosesi başladı. Bugün Marnevulli tələbələr üçün ilk zəng çalındı. Marnevul Belediyesinin Modus Kolleci tələbələri müxtəlif proqramlara qəbul etdi. Marnevul əhalisi üçün proqramların sayının artması və müxtəlifliyin zənginləşdirilməsi üçün devam edirik. Necə ki gənclər üçün, eləcə də yetkinlər üçün mümkündür. Proqramdan yararlanmak necə ki gənclər üçün, eləcə də yetkinlər üçün mümkündür. İnformasiya texnologiyaları, eləcə də kənd təsərrüfatı və digər istiqamətlər üçün müxtəlif proqramlar təklif olunacaq. Düşünürəm ki, Marnevul Kolleci Modus hər yaşlı olan vətəndaşlara inkişaf etmək və iqtisadi cəhətdən fəal vətəndaş olmaq imkanı verildiyi bölgənin təhsil mərkəzinə çevriləcək. Qeyd edim ki, mərkəzi hakimiyyət tərəfindən təhsilin inkişafı sayəsində çox ciddi investisiyalar qoyulur bölgəmizə, xüsusilə Marnevuliyə və bu böyük işlərdən biri Modus Kollecidir, hansı ki bizim gənclərimiz üçün çox ciddi bir bazaya çevriləcək. Onlar burada aldığı təhsillə həm işlə təmin oluna biləcəklər, həm öz bizneslərini yarada biləcəklər və mən əminəm ki, bu kollecdə bir çox insanlar özlərini inkişaf etdirmək üçün, işlə təmin olmaları üçün və iş qurmaları üçün çox böyük bir zəmin olacaq və onların inkişafına təkan verəcəkdir. Qonaqlar yeni tikilən kollecdə tədris prosesi ilə yerindəcə tanış oldular. Dəvət olunan qonaqlar tələbələrlə birlikdə kollecin nəzəri və praktiki tədris mühitinə, kollecin həyətində bağçılıq ixtisası üzrə peşə proqramı üçün nəzərdə tutulmuş yeni istixanaya göz gəzdirdilər. Qayıxsınam. Marnevul Belediyesində çox əhəmiyyətli yenilik var. Bugün Marnevul Kolleci Modusda yeni tədrisini başladı. Burada məzunlarımız da var. Əmək bazarında tələbat olan peşələrin öyrənilməsinə başlandı. Əhəmiyyətli olan odur ki, burada necə ki nəzəri, eləcə də praktiki imkanlar olacaq. Təhsil və Elm Nazirliyinə, Avropalı standartlarına uyğun kollecin inşası üçün öz təşəkkürümü bildirmək istəyirəm. Bugün şadam ki, Marnevulidə Avropa standartlarına uyğun olaraq yeni kollec açılışında iştirak etdim. Bu kollec yeni tikilmiş fəaliyyətə buraxılmış kollec imkan yaradacaq bizim Marnevul gəncləri üçün layiqli təhsil almağa və həmin təhsili gələcəkdə xalqının, millətinin və dövlətinin xeyrinə istifadə etmək üçün. Hər bir tələbəyə uğurlar arzulayıram. Marnevul şəhərində Avropa standartlarına uyğun yeni kollecə ilk tələbələr artıq qəbul olunub. Bugün Modus Kollecinin açılışı üçün çox sevincliyəm. Sevinirəm ki, burada müxtəlif etnik nümayəndələr təhsil alırlar. Onlara uğurlar arz edirəm. Həmçinin özümə də uğurlar arz edirəm. Modus Kolleci mənim üçün çox əhəmiyyətlidir. Ona görə ki, yerində təhsil alma imkanına sahib olacağım. Məsələn, Tbilisiyə getməli olmayacağım. Həmçinin dövlətin təhsil haqqını ödəmək imkanına sahib olduğu üçün çox sevincliyəm. İlk dəfə Modus Kolleci Marnevulun təhsil bazasına 4 proqram üzrə ilk tələbələrini qəbul etdi. Bu proqramlar bağçılıq, elektrikçilik, informasiya texnologiyaları dəstəyi və mühasibatlıq yönündədir. Bugünkü məlumatla 68 tələbə qəbul olunur. Onları tədris başlanğıc üçün təbrik edirəm.
Bu yıl Modus Kollecine qəbul 4-5 əgər proqram əsasında parılıb. Dğes Marneulis Municipaliteti Sakrebulos xtoma çatarda. Xtoma Sakrebulos tomjdomari Amiran Giorgadze uçxoboda. Ra sakitxebi ganixiles dğes deputatebma. Ami şesaxeb naxeb çveni siujeti. Marneulis Municipaliteti Sakrebulos xtoma çatarda. Xtomaze gansaxilvelat 10 sakitxi iqo tsarmodgenili. Adgilobriv byudzhetshi shesatani tsvlileba. Sosialuri sakitxebi, svadesva kategori studentebistvis gzis pulit, tveshi 50 lari dafinanseba. Ande sva sakitxebis shesakheb deputatebma sakrebulos xtomaze dadebiti gadatsqvatileba miiges. Çatarda Marneulis Municipalitetis Sakrebulos rigit 18-es xtomas, xtomaze gansaxilvelat tsarmodgenili iqo 10 sakitxi. Es sakitxebia Marneulis Municipalitetis sotsi 21 tsilis byudzhetshi shesatani tsvlilebis proekti, aseve ganxiluli da მიმოხილული იყო მიმდინარე წლის 9 თვის შედეგები ბიუჯეტის საკითხები იყო ქონების მართვის სამსახურიდან გადმოგზავნილი ეს არის თამარის შეაშენებული ახალი აშენებული სპორტული კომპლექსის გადაეცა მარნეულის მუნიციპალიტეტის მიერ დაფუძნებულ აიპ სპორტულ სკოლას ასევე ამ სპორტულ სკოლას გადაეცა ქალაქ მარნეულში რუსთაველის ქუჩაზე მდებარე ძიუდოს დარბაზი ასევე მუსიკალური სკოლა გადაეცა მარნეულის მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრს ეს და ყიზილაჯილოში გამოიყო ფართი ბავშვი ოჯახის საზოგადოება ეს არის ჩვენი მუნიციპალიტეტის დირექტორის მრავალწლიანი პარტნიორი რომელიც ახორციელებს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების რეაბილიტაციას და მათთვის სხვადასხვა პროგრამების შეთავაზებას და მუნიციპალიტეტი ხელს უწყობს ასეთ ინიციატივებს და ასევე განხილული იქნა ბოლო საკითხი ეს არის სოციალური საკითხი შვიდი მოქალაქე იყო განცხადებით შემოსული მათ შორის იყო ახალგაზრდა რომელიც საჭიროებს პროტესტს ხელის კიდურებისას და იმშელა საკრებულო მიიღო გადაწყვეტილება რომ საკითხი გადაეგზავნება მერს და მაქსიმუმი რაც შესაძლებელი იქნება მერი აღმოუჩენს დახმარებას დეპუტატებმა საკრებულოს ხტომაზე ასევე იმსჯელეს ქალაქ მარნეულში მცხოვრები სოციალურად დაუცველი ხუთი შვილის მარტოხელა დედის დახმარების შესახებ რომლის ერთ-ერთ შვილს 17 წლის ბიჭს ორი ხელის პროთეზი ესაჭიროება. ბავშვი რომელსაც ხელის ასეთი კიდური არ აქვს საჭიროებს ძალიან დიდ ხანს მაგრამ გამოდინარე იქიდან რომ ეხმარებიან სხვადასხვა ფონდები ფონდებიდან ფინანსდება ჩვენს მერიას მიმართავთ ხოვნით შესაძლებლობის პარგლებში მოხდეს ამ ბავშვის დახმარება. Sakrebulos xtomaze dğis tsesrigit tsarmodgenili 10-ve sakitxis ganxilvas deputatebma kenchi dadebitad uqares. Bugün Marneuli belediye meclisinin iclası baş tutdu. İclasda 10 məsələ müzakirə olundu. Marneuli Belediye Məclisinin iclası baş tutdu. Müzakirə üçün 10 məsələ çıxarılmışdı. Yerli büdcədə dəyişikliklər, sosial məsələlər, müxtəlif kateqoriyalı tələbələri yol ödənişi ilə maliyyələşdirmək üçün ayda 50 lari, bu və digər məsələlərlə bağlı Belediye Məclisində deputatlar müsbət qərar verdilər. Marneuli Belediye Məclisinin sadəcə 18-ci iclas baş tutdu. İclasda müzakirə üçün 10 məsələ çıxarılmışdı. Bu, Marneuli Belediyesində 2021-ci ilin büdcəsində ediləcək dəyişikliklər layihəsi idi. Həmçinin 9 ayın büdcəsinin nəticələri müzakirə olundu. Məsələlər əmlak idarə etmə xidmətindən göndərilmişdi. Bu, Tamarisdə yeni inşa olunmuş idman kompleksi Marneulinin idman məktəbinə verilməsi ilə bağlı idi. Həmçinin sözü gedən idman məktəbinə Marneuli şəhərinin Rustaveli küçəsində yerləşən cüdo zalı təqdim olundu. Həmçinin musiqi məktəbi mədəniyyət evinə verildi və Qızılacıda uşaq, ailə və cəmiyyət adlı məkan ayrıldı. Orada fiziki məhdiyyətli uşaqların reabilitasiyası həyata keçirilir. Marneuli Belədiyyəsi də belə təşəbbüslərə əlverişlik yaradır. Son məsələ olan sosial məsələlər müzakirə olundu. 7 vətəndaş ərizə ilə müraciət etmişdi. Onlar arasında protezə ehtiyacı olan yeniyetmə də vardı. Deputatlar müzakirə etdilər və qərar qəbul edildi ki, məsələ merə göndərilsin. Maksimal şəkildə mümkün qədər mer köməklik göstərəcək. Deputatlar həmçinin Marneuli şəhərində yaşayan 17 yaşlı oğlunun 2 əl protezinə ehtiyacı olan sosial cəhətdən həssas 5 uşaq anası barədə müzakirə apardılar. Bağışlı, məsələn, xəlis açıdı ki, duruyaraq,
Yeni yetmənin proteze ihtiyacı var. Bunun için tələb olunan məbləğ çoxdur, ancak müvafiq fondlar köməklik göstərirlər. Biz de meriyəyə müraciət edirik ki, mümkünü qədər həmin uşağa kömək edilsin. Deputatlar Saqrebulo icrasında gündəlik qaydada təqdim olunmuş 10 məsələ ilə bağlı müsbət qərar qəbul etdilər. Sakartveloshi pirveli dekembridan COVID pasportebi amokmeddeba. Amis shesakheb gadaqvatileba Sakartvelos mtavrobam dges miigo. Detalebit chveni siujeti. Pirveli dekembridan Sakartveloshi egre tsodebuli COVID pasportebi amokmeddeba. Aghnishnuli gadaqvatileba Sakartvelos premier ministrma Irakli Gharibashvilma sakoordinatsio sabchos khtomaze miigo. Chven akhla konda utsqlat chorisi sakartvelos sabchos khtoma da vimshelet ganvikhiret mtsvane pasportis konseptsiis Taubası. Dersi vaksinasyon samahalise bile sıkı konusu bile biz taubası. Emide git katrom, mühürlet şemdeki hazvodele bebi. Treyden, oraslarian, ert cirat sapen siyudana matmiyle, titoğul pensioneri, romeliz vaksinasyas, pirvel yenorde çay tarips. Dana mati gayitsema, pirveli atsris, daketebi şemdeki. Pirveli dekembriden, amokmede be, egrit ode bulim, suane pasportis konsepsiya. Ve gapartoldeba misi mokmendebis areali. Eha minda ganumarto tu ras nishnevs mtsvane pasporti. Pirs mtsvane statusi aks tu igi vaktsinirebulia srulad, anu orjer. Chatarebuli aks 72 saatiani validurobis PCR testi, an 24 saatiani validurobis antigen testi. An gadataneli aks koronavirusi. Da ku minda ganumartoba gavageto rom iqo mosazreba rom Koronavirüs gazetanelerize kopili ko ekstüyan şezguda, magram çemi rekomendasyayı korum. Es şezguda mugulaksına da sabçum gayiz yara çemi zeynade. Amitom, çoğan estatus seknim ab. Pirs visat gazetaneliyaz koronavirüsü. Asavi getku turum, çoğan pasportis mutkona, imokmedes turamedes lis asakis zemut mukalak ebistüs. Asavi turist ebistüs. Agar tu mugatsenet rom chveni sabchos gadaqvatilebit 1 dekembridan mokhalakebi kholodam kholod tsvane pasportis prinsipit shezleben shesvlas svodsko obyektebshi es obyektebi aris kobis obyektebi aseve gazartobi tsentrebi gazartobi obyektebi kinoteatrebi opera muzeumebi da ashemdek aseve sakonsertu darbazebi gazartobi tsentrebi uke vaksenes amorinebi satamasho biznes obyektebi da aseshemdek emida kidev ertkhel mimarto chvens mokhalakebs რომ აქტიურად ჩავერთოთ ვაქცინაციის პროცესში. ვატაროთ პირბადე და დავიცვათ სოციალური დისტანცია. გავუფრთხილდეთ საკუთარ და ახლობლების ჯანმრთელობას. და ბოლოს მინდა თქვა, რომ არ იყოს რაიმე სპეკულაცია და ასე თქვა დეზინფორმაციის გავრცელება. ჩვენ ვაქცინაციას სავადებულოს არ გავხდით, არ არის ვაქცინაცია სავადებულო და არ გახდება ჩვენს ქვეყანაში სავადებულო ვაქცინაცია. ეს არის ჩვენი ისე გადაწყვეტილება და ამ გადაწყვეტილებას მე არ შევცვლი. ეგრეთ წოდებული მწვანე პასპორტის მოთხოვნა 18 წელს ზემოთ ასაკის მოქალაქეებსა და ტურისტებისთვის იმოქმედებს. Dekabrın 1-dən etibarən COVID pasportlar qüvvəyə minəcək. Bununla bağlı ətraflı məlumat hazırladığımız süjeti izləyə bilərsiniz. Dekabrın 1-dən etibarən COVID yaşıl pasport qüvvəyə minəcək. Sözü gedən qərarı Gürcistanın baş naziri İrakli Gharibashvili Koordinasiya Şurasının iclasında qəbul edib. Biz indi qurumlar arası Koordinasiya Şurasının iclasını keçirdik. Bugündən etibarən 1 yanvar tarixinədək peyvənd olunacaq pensionerlərə 200 lari məbləğində bir dəfəlik pensiya əlavəsi veriləcək. Əlavə bir dəfəlik pensiya ilk dozadan sonra veriləcək. 1 dekabrdan yaşıl pasport konsepsiyası qüvvəyə minəcək və onun fəaliyyət sahəsi genişləndiriləcək. Şəxs 2 dəfə peyvənd olunubsa, 72 saat ərzində PCR test veribsə, yaxud 24 saat ərzində antigen testdən keçibsə ya da pandemiya dövründə koronavirus keçiribsə, onun yaşıl statusu olacaq. Yaşıl pasport tələbi yalnız 18 yaşdan yuxarı vətəndaşlara və turistlərə şamil olunur. Dekabrın 1-dən qida obyektlərinə, kinoteatrlara, muzeylərə, konsert salonlarına, əyləncə mərkəzlərinə, kazinolara, idman zallarına, otellərə daxil olmaq üçün
Bütün müştərilərdən yaşıl pasport tələb olunacaq. Hər kəsi bir daha yenə peyvənd prosesinə aktiv şəkildə qoşulmağa çağırıram. Həmçinin tibbi maska taxaq və məsafəni qoruyaq. Özümüzü və yaxınlarımızın sağlamlığını qoruyaq. Yaşıl pasport tələbi 18 yaşdan yuxarı vətəndaşlara, eləcə də turistlərə şamil ediləcək. Atasırvaz 37 izli zirva noyembers, kartuelim cerali sazogado muğvaze, İlya Çavçavaze dayıbada. Kide vram nişnolovani mollene biti ogamur çeğulir zirva noyemberi, amişe sahib naxet çönisi ujedi. Atasırvaz 31 izli zirva noyembers, Britanuli rock jgupiz, Led Zeppelinis meotri albomi gamovida. Atasırvaz 38 izli zirva noyembers, Amerikis şehirtebul ştatebşi sa prezidento arçevne biçatarda. George Bush'i uprosi, Michael Dukas sabartsxebs. 2011 წლის 8 ნოემბერს, იაპონიაში კუნძულ ოკინავას სანაპიროსთან 6.8 მიათედი მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისძვრა მოხდა. 1837 წლის 8 ნოემბერს, ქართველი საზოგადო მოღვაწე, პუბლიცისტი, წერალი ილია ჭავჭავაძე დაიბადა. ილია ჭავჭავაძემ გადამწყვეტი როლი შეასრულა 19 საუკუნეში საქართველოს სამოქალაქო საზოგადოების ჩამოყალიბებაში. Man მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა საქართველოს ეროვნულ განმანთავისუფლებელი მოძრაობის შექმნაში. Იგი სათავეში ჩაუდგა თერგდალეულთა თაობას, რომელმაც საქართველოში ევროპული იდეები და ხედვები შემოიტანა. ილია ჭავჭავაძე ასევე იყო გამორჩეული ჟურნალისტი. Მისი თაოსნობით დაარსდა და სრულიად ახალი სიტყვა თქვა ქართულ ჟურნალისტიკაში მის მიერ გამოცემულმა გაზეთებმა: საქართველოს მოამბემ და ივერიამ. Kartulma მართლმადიდებელმა სამოციქულო ეკლესიამ ილია ჭავჭავაძე წმინდანად შერაცხა. Მას ილია მართალი ეწოდა. Მისი ხსენების დღე 2 აგვისტოა. 1900 წლის 8 ნოემბერს ამერიკელი მწერალი მარგარეტა მიჩელი დაიბადა. 1935 წლის 8 ნოემბერს ფრანგი მსახიობი ალენ დელონი დაიბადა. İndi isə 8 noyabrın hansı hadisələrlə seçildiyini izləyək. 8 noyabr 1971-ci ildə İngiliz rock qrupu Led Zeppelin'in 4-cü albomu çıxıb. 8 noyabr 2011-ci ildə Yaponiyanın Okinawa sahillərində 6.8 bal gücündə zərzələ baş verib. 8 noyabr 1837-ci ildə Gürcü yazıçısı ictimai xadimi İlya Çavçavadze anadan olub. 8 noyabr 1900-cü ildə Amerika yazıçısı Margaret Mitchell anadan olub. 8 noyabr 1935-ci ildə Fransız aktyoru Len Delon anadan olub. Საქართველოში ბოლო 24 საათში COVID ინფიცირების 2191 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. Გასული დღეღამის განმავლობაში ქვეყნის მასშტაბით კორონავირუსით 74 მოქალაქე გარდაიცვალა. კორონავირუსის სტატისტიკა ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. Საქართველოში ბოლო 24 საათში COVID ინფიცირების 2191 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. Გასული დღეღამის განმავლობაში ქვეყნის მასშტაბით კორონავირუსისგან 4348 მოქალაქე გამოჯანმრთელდა. 74 COVID ინფიცირებული პაციენტი კი გარდაიცვალა. მიმდინარე წლის 8 ნოემბრის მონაცემებით საქართველოში კორონავირუსის დადასტურებული შემთხვევების საერთო რაოდენობა 715046 ადგენს. Მათ შორის გამოჯანმრთელებულია 693129 მოქალაქე. პანდემიის გავრცელებიდან დღემდე ქვეყნის მასშტაბით კორონავირუსით ჯამში გარდაცვლილია 10509 პაციენტი. Son 24 saat ərzində Gürcüstanda koronavirusa 2191 yoluxma hal qeydə alınıb. Epidemiya vəziyyətlə bağlı ətraflı məlumat hazırladığımız süjeti izləyə bilərsiniz. Son 24 saat ərzində Gürcüstanda koronavirusa 2191 yoluxma hal qeydə alınıb. Son 24 saat ərzində 4248 vətəndaş sağalıb, 74 pasiyent isə dünyasını dəyişib. COVID-19 pandemiyasının yayılmasından bu günədək ümumilikdə yoluxma hal 755046-ını təşkil edib. Onlardan 693129 vətəndaş sağalıb, 10509 pasiyent isə dünyasını dəyişib. 46 nəfər karantin rejimində, 6916 nəfər stasionarda həkimlərin nəzarəti altında, 1202 nəfər isə klinik otellərdə qalmaqdadır. Adır.
Ასეთი გახდა 8 ნოემბრის მარნეული ტივის საინფორმაციო გამოშვება. Ახალი ამბების დასრულებისთანავე თქვენ წინ ხვალინდელი დღის ამინდის პროგნოზი გელით. Მეკეთილი სურვილებით ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის. Bugün Nihbogedar Sabahın Hava Prognozu Sizgözde İrsa Olun Salamat Kalın.